მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მე და სანდრო ჟელებონი ვთამაშობთ, მოკლედ ემერალდის ტაიქუნს და ვინც უფრო მეტ ემერალდს ჩაგროვებს, მოიგებს და აქაც უნდა ვიყიდოთ და ამ ჩესტი უნდა ჩავდოთ ემერალდები. თუ არ ჩავდეთ ჩესტში არ შეგვეძლება და ეგენია და კაი დავიწყოთ ეხლა. ანუ ყუთში უნდა ჩავდო მოპარვებიცა და ეხლა კი დავიწყოთ. ეგ არის ესეც ესე, ესეც ესე. თუ გინდათ მეტი ტაიქუნის ვიდეოებსაც გადავიღებთ, მე ტაიქუნის ვიდეოებსაც და სხვა სტეიჯები, ანუ სხვა ლეველები რო გახსნათ, ემერალდებიც უნდა ჩავდოთ. ანუ ხელში თუ გეჭირება მაგაზე არა, შენ ბაზის ყუთში უნდა ჩადო და იქიდან უკეტავთ ბაზას. კაი. ანუ ამის გარეთ დარტყმები არა, მაგიტო აი კომანდ ბლოკი და ბაზაში რომ მივდივარ, შეგვიძლია დავარტყათ, ანუ ბაზას ვერ გავტეხავთ. კაი. აქ მე ჩავდებ აგერ 10 წყალს და ფსო. აღება არ შეგვიძლია მაქედან. ეხლა შეგვიძლია გავხსნათ ბაზა. ხო და ემერალდის ნივთებსაც ვიდით, კაი. აი ეს ნუბი ტეხავს, ესეც ესე დაველოდოთ. ოპ ოპ ოპ. ოპა ოპა, ესეც ესე აქ პარკურია. ო ეს 10 ემერალდს კი არა და 9 ემერალდი თუ 10 ემერალდს მოგვცემს ერთი ბლოკი. მაგრამ მე ესაც დავქრავთ აუცილებ მერე. ესეც ესე, ესეც ესე. კარგად მოვტეხოთ, კარგად მოვტეხოთ. უკვე 8 ემერალდი მაქვს, ესეც ესე. მაგას უნდა 15. ამას 15 უნდა. და აუ, იქ ჩესტი არ დევს. ხო და მეგობრებო, აუ, ეხლა რო უნდა მოვპარო ამას, მაგრამ ყუთში თუ დევს, მაშინ უნდა მოვპარო. შემდეგში კომენტარებში დაწერეთ, რისი ვქნათ რა, რიში კი არა, რიში რატო ვთქვი? რისი ის ვქნათ, ანუ დამავიწყდა. ო გამახსენდა რისი ეხლა ხო ემერალდის და ემერალდის მოდია, ანუ ნივთები და ხო და ესეც ესე, კაი. ჟელებონი რა შვება ეს ნუბი, კაი, დავიწყოთ. აგერ რვა ჩავდოთ. რო გავალ ბაზას ვერ დავკეტავ, იმიტომ რომ შემიძლია მერე მოვტეხო იქ კი წერაქვით, მაგრამ სხვის ბაზას ვერ მოვტეხავ და მაგი ჩემს ვერ მოტეხავს, ანუ ოპა, ესეც ესე, ესეც ესე. ო, ამან ოქროს ვაშლი იყიდა. კი არა და ემერალდის ვაშლი. ორი ვაშლია, ერთი ჩვეულებრივი ემერალდის ვაშლია და ერთი ემერალდის გაძლიერებული ვაშლი. და მან გაძლიერებული 100 ემერალდი ღირს, მაგას ვერ ვიყიდი. ალბათ პირველი ღირდა და ჩვეულებრივი ვიყიდა. კაი. აუ, თვითონ აღებს? თუ რამე და მეც დავამატებ, თუ დასამატებელი მაქვს, ქდება არა მგონია. კაი, არა არ მქონია დასამატებელი. კაი, მოტეხავს ეს ნუბი. ესეც ესე და დადო. კაი, წავედით ჟელებონ. ვაიმე რამდენია, ვაიმე, ეს რა ამბავია, ეს რა ამბავია. კაი, უნდა მოვტეხო, მოვტეხო. აქეთაც მოვტეხავ. ესეც ესე, ესეც ესე, რა პრობაა? ესეც ესე, მოპარვა მინდოდა, მაგრამ გამომექცა ეს რა ნუბობა. აი, დარტყმა უნდოდა ამ მაიმუნს, ნახე მეც მინდოდა დარტყმა დამავიწყდა, ეხლა გამახსენდა და ანუ ვერ დაარტყამს, იმიტომ რომ ხო გითხარით, ისა, აქეთ რო გადავცდებით დარტყმა არ შეგვიძლია რომ გადავცდებით და ბაზაში რო წავალ შეგვეძლება დარტყმა. აი ეხლა შეგვიძლია დარტყმა. ანუ მაინც რო რას ვამბობდი მეგობრებო, მაინც რო დამარტყას, ანუ ბაზაში კი დამარტყას, მაგრამ ბაზის გარეთ რომ დამარტყას არ დამაკლდება, იმიტომ რომ ბაზის გარეთ ეგა ჩავკეტე ამ ნუბს შემოსვლა უნდოდა. მოტეხვა არ შეუძლია კიდევ, კაი აქ ესეც ესე, ესეც ესე დარტყმა შეუძლია, მაგრამ თუ მოკვდები ნივთები არ დაგვივარდება. გარედან რო ჩავკეტო ესე, ესე ჩავკეტავ გარედან, მაინც ეს ნუბი მოიპარავს. ჩაკეტილია და წავალ მე ახლა. ოპა, შენ ნუბო, სად ხარ? ეგ მეგონა ჟელებონი. კაი. რა შვება? ყიდულობს? მე 11 მაქვს, დავამატებ. ხა არ ვიცი მაგას რამდენი აქვს. ეგ არის ესეც ესე, ეს რა ნუბია უფრო სწორად რა ნუბობა კი. კაი. კაი, დავუმატებ მეგობრებო, ეგერ 6 ცალი, მაგრამ ჩადო და გააღო, ესეც ეს. ოპა რა, აქ მაგარია. თუ გინდათ მეგობრებო, გამომწერებიც. კომენტარებში დაწერეთ, ხო და თქვენი სახელები დაწერეთ. იმენა ახალ ვერსიას ვთამაშობთ, ახალი რაც გამოვიდა 26.30. ხო და მეგობრებო დაგიმატებთ. ოღონდ უნდა დარეგისტრირდეთ, ან Minecraft-ი იყიდოთ. Minecraft-ის ყიდვა ჯობია უფრო მაინც, ვირუსები აქვს ბევრს და უფასოები არ გადმოიწეროთ, გადმოიწერეთ, ანუ ფული ღირს Minecraft-ი სინამდვილეში და მაგით ქენით და თუ არა და თუ YouTube-ი არ გაქვთ უფასოდაც გადმოიწერეთ, იმიტომ რომ ესე ვქნათ გავათენოთ მეგობრებო, იმიტომ რომ არ ზომბები მაინც არ დასპაუნდებიან, ეგ გათიშული მაქვს, ანუ რო არ შეგვიშალონ ხელი გათიშულია, ზომბები არ დასპაუნდება, მაგრამ მაინც გავათენებ, იმიტომ რომ გვიან მაინც სიბნელე იქნება და დღე უფრო კაია, მაგრამ აი ესე არ წვიმა, არც არაფერი არ იქნება, არც ზომბები, ადამიანები ვართ. ვაიმე, აქ ჩხუბი შეიძლება. და კაი, უცებ. ესე უცებ გავაღოთ, დავდგათ ესე პროულად. 26 მაგ და ეს 10 ცალი არაფერში არ გამომადგება. ხმლის ყიდვა მინდა, მაგრამ ვაიმე, არა, მოკვდი, იეს, მოკვდა, ვერ წაიღო აბა რა. ესე, მაგრამ აქ 10 მაგ და ეს ნუბობა იქნება და ამიტომ წავალ მაგიც მანდ არ იქნება ჯადოს, თუ არა მანაკი მანდ არა. მაგით ცდილობს ჩემი ის მოიპაროს და აი მქონდა 25 ემერალდი, კაი. ფინალია მე მგონი. ხო, ეს დასასრული იქნება, იმიტომ რომ კარებს ვერ ვხედავ მაგის იქ თუ არ ვიცი. კაი. აი მოდის ესე მეგობრებო. მოვა ახლა და ეს ნუბი ჩაყრის და მეც ჩავყრი რა. აქ ჩავყაროთ. შემდეგში ჩესტები რო იყოს, კაი იქნება, კაი. ჩაყარე, მე ჩავყრი ესე. ეხლა ამას ესე აიღებს, ესე დადგას და ოპა ესა ვაიმე, სწორი გზა უნდა ვიპოვოთ, ლაბირინთია ე. კაი, მე აქე წავ. სწორი ვიპოვე, ესე რა პრო ვარ. ვაიმე. გაიწიე შენ ნუბო. მე მგონი მაინც მოვიგე, იმიტომ რომ მაგის ჩესტში რო ჩავხედე, არაფერი არ იყო და აბა რა, პრო ვარ. შემდეგში DRBR-საც უნდა მოვუგო და შეიძლება ბევრ ვიღაცებს და გამომწერებიც ვისაც გინდათ Minecraft-ის თქვენ Minecraft-ში შეგაწერიათ მითხარით და დაგიმატებთ, ოღონდ დარეგისტრირებული უნდა იყოთ და ერთადაც ვითამაშოთ და გადავიღოთ ვიდეო. ხო და ესეც ესე. ოპა 30, 31, 32, 33 და 34, 35. კაი, აუ არა ახლა არ მქონია მაგ გამაიღო, ეხა 25. ესეც ესე პრო ვარ. კაი, ფსო, ესეც ესე აქ დასრულდა. პრო მოიგო მეგობრებო და აბა კარგად.